კლინიკებში ადგილები, როგორც სხვა მთელი საქართველოს კლინიკებში არის საკმაოდ პრობლემატური საკითხი, იმიტომ რომ დაინფიცირება არის საკმაოდ მაღალი, ინფიცირება როგორც მოსახლეობაში, ისევე მედპერსონალში კვლავ გრძელდება. ხშირი არის უკვე სიკვდილიანობა როგორც მედპერსონალში, ისევე ჩვეულებრივ მოქალაქეებში. გრძელდება ეს ინფექციის გავრცელება, გადადება ისევ სწრაფი ტემპით. აუცილებელი არის ხალხმა გაითავისოს რაღაცნაირად ეს პრობლემები და აუცილებლად ვისაც ეკუთვნის იზოლაცია, იყოს იზოლაციაში. აუცილებლად გამოიყენონ პირადი დაცვის საშუალებები, როცა უწევთ მოძრაობა ქალაქში, მით უმეტეს საავადმყოფოში ექიმთან ვიზიტის დროს, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირი არის ინფიცირებული პაციენტების მომართვიანობა. საწოლ ფონდი თავისუფალი COVID განყოფილებებში არც ჩვენ კლინიკაში და არც იმედის კლინიკაში არ არის თავისუფალი. ხშირად გვიწევს ხოლმე პაციენტების უკან გაბრუნება უადგილობის გამო. ვარჩევთ სიტუაციას იმის და მიხედვით პაციენტს თუ ჭირდება მკურნალობა COVID განყოფილებაში შეძლებისდაგვარად ვათავსებთ. სამწუხაროდ რეანიმაციული განყოფილება, COVID განყოფილება ჩვენ კლინიკას არ აქვს და ასეთი პაციენტების გვიწევს რეფერალი გადაყვანა სხვა კლინიკებში, რომელსაც აქვს შესაბამისი რეანიმაციული განყოფილებები.